გოგა თვლის რომ 100%-ით დარწმუნებული რა დაგამარცხებს? გოგა 100%-ით ფიქრობდა ალბათ თავის წინაურ ბრძოლაზე რომ დაამარცხებდა თავის მეტოქეს. მე ვფიქრობ რომ ასე უკეთესი ვარ და სულ რაღაც საწუთში განახევ შედეგს. მადი. გილაცავ გამარჯვებით. მადლობა. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ვინც ჩემ გვერდით არის. ბერიკას ამ შემთხვევაში ჩემს უკან იყო და ისე სულ გვერდში მიდგას თაზო ამარიანს და რა ამარიანს. ჩემს კუთხეს დემეტრეს ჩემს მას. მე დაკვირდით მოგებას, მოგება მიიღეთ. ეხა რევანში არის ზომთან, ზომბისთანაც მოგებას მიიღებთ. კიდე განინტერესებს. განსაკუთრებული ჩხუბისთან გინდა. პიტბულთან რა თქმა უნდა. ჩემი მთავარი მიზანი არის პიტბული. პრობლემას მოგვა. ესე პირდაპირ? ჯერჯერობით ზომბისთან მინდა ჩხუბი. ზომბისოცა მოუგებ, შემდეგ თვითონაც იცის პიტბულმა, რომ პიტბული შემდეგ იქნება. როდის უნდა გქონდეთ ჩხუბი? ზომბისოცა მოუგებ ეგრევე. აი დავით. გაგوار გულშემატკივრობდა, ეს გვაინტერესებს. ჯერ არა. იმედია იქნება. იმედია, ჩხუბის მე რომ უნდა იყოს. კაი, წარმატებები გილოცავ.